ხმაური იყო დღეს გორში 9 მაისის აღსანიშნავად შეკრებილმა კომუნისტური პარტიის წევრებმა საბჭოთა სიმბოლიკა გამოფინეს და რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა მოითხოვეს. სწორედ აი ამას მოჰყვა ხმაური. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ოფიციალური გაფრთხილების მიუხედავად კი აქტივისტებმა გამოფინეს წითელი დროშები, ნანგლისსა და უროს გამოსახულებით და უკვდავი პოლკის პლაკატები. პოლიცია მათ გარკვეული დრო მისცა, რომ პლაკატებისა და დროშების ჩამოსახსნელად, თუმცა მათ დამორჩილებაზე უარი განაცხადეს და კანონს საბჭოთა სიმბოლიკის აკრძალვაზე ფაშისტური უწოდეს, რის გამოც მათი ერთ-ერთი ლიდერი პოლიციამ განყოფილებაში გადაიყვანა. საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი გვერდდება ღია ეთერში. ირაკლი, მოგესალმები, მადლობას გიხდი იმისათვის, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. ფაქტიურად ძალიან ხშირად გვიწევს ხოლმე ჩვენ ამ თემის განხილვა ჩვენს ეთერში. დღეს არ არის პირველი შემთხვევა და ახალი არაფერი არ ხდება, თუმცა ეთერს გარეთაც მოგვიწია ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი. შეიძლება მე როგორც რიგით მოქალაქეს მეჩვენება, თუმცა უფრო ასე ვთქვათ, უფრო მეტი იყო ახლა დავუშვათ რაც წინა წლებში თავშეკავება ხდებოდა თუნდაც ამ სიმბოლიკის გამოფენასთან დაკავშირებით დღეს გარდა იმისა, რაზეც ზემოთ ვისაუბრე, იყო რუსეთის დროშები წარმოდგენილი ამ აქციაზე, ადამიანები იყვნენ რუსეთის დროშებით მისული და ითხოვდნენ, როგორც უკვე აღნიშნე, დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებას რუსეთთან და აკრიტიკებდნენ უკრაინულ პოლიტიკას. სწორედ აი უკრაინაში მიმდინარე მოვლენების შემდეგ გვეჩვენება თუ რეალურად მართლა უფრო ძლიერი გახდა ესეთი პრორუსული განცხადებები თუ ქმედებები, რასაც თუნდაც დღეს ჰქონდა ადგილი და რას უკავშირდება ეს ყველაფერი? ხო, აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორივე ეფექტი არის. ერთი მხრივ, რომ ომმა და ომისგან შეცვლილმა საერთოდ საერთაშორისო კონტექსტმა და რეალურად გამოკვეთა იმისა, რაზეც ყველა ადამიანები აკვირდებოდა რუსეთის საშინაო თუ საგარეო პოლიტიკას ძალიან მკაფიოდ ხედავდა ამ გამოწვევებს ჩვენ რეგიონში და საერთოდ ევროპის და მსოფლიო პოლიტიკის დონეზე და საგანგაშო სიგნალებს ავრცელებდა, რომ ეს არის რევანშზე, ეს არის აგრესიაზე ორიენტირებული სახელმწიფო, რომლის პირდაპირ გაცხადებული თვისწესრიგი არის საბჭოეთის მასშტაბის დომინაციის აღდგენა რუსეთის სახელმწიფოში, ანუ ისე უკან დაბრუნება გავლენის სფეროების, რაც ამ დროს გააჩნდა და უფრო მეტიც, ეს ყოველთვის რაღაცნაირად აღიქმებოდა როგორც გადაჭარბება ძალიან მუქ და ტრაგიკულ და შეუძლებელი ფერებს წარმოადგენდა მომავლის. დღეს უკვე ეს რეალობა, ამას ყველამ გაუსწორა თვალი, გამომდინარე იქიდან, რომ შეუძლებელი იყო უკვე ამისაგან გავესარიდება, როცა რუსეთი უკვე ღიად და კაფიოდ და პირდაპირ ფიზიკურად გადაერთო ამ გეგმის შესრულებას და რა თქმა უნდა ამ კონტექსტში უკვე გასაგები არის, რომ წინა მოსამზადებელი და პარალელურად დღემდე მიმდინარე მუშაობა რუსული პროპაგანდის მანქანის, რომლის ერთ-ერთი საყვარელი იარაღი და მიმართულება და სფერო არის საბჭოეთის ისტორია, ნოსტალგია, იდეოლოგია, ამ ყველაფრის გამოყენება ამ აგრესიისთვის ხელსაღლელი გარემოს შესაქმნელად. დღეს უფრო მკაფიოდ აღიქმება, რომ ეს არის იარაღი რუსეთის ხელში და სადაც ის წარმატებულია, სადაც მისთვის არის სასათქურო პირობები შექმნილი, ესე იგი გასაგები არის, რომ ეს ქვეყანა იქნება საზოგადოება თუ ასე შემდეგ, ან ადვილი სამიზნეა რუსული აგრესიისთვის, ან რეალურად მისი მოკავშირეა. ეს ერთი ფაქტორი და მეორე ისეც, რომ როცა რუსეთი გეგმავდა ამ აგრესიას და დაიწყო პირველი ნაბიჯების გადადგმა, როდესაც დაიმსხვრა ილუზიები, რომ ეს მარტივი გასეირნება იქნებოდა და პირიქით ეხლა თვითონ გადარჩენის პრობლემა არა მსხვერპლს უკრაინას უდგას, არამედ თვითონ აგრესორს რუსეთს, რომლის სამხედრო ძლიერების მითი დაიმსხვრა, მისი საუკეთესო მებრძოლი ნაწილები სულაც არ აღმოჩნდა საუკეთესო და მომზადებული, განადგურდნენ და ანუ მწყობრიდან გამოვიდნენ უკრაინის სხვადასხვა ფრონტებზე პირველივე კვირებში და დღეს ახლა თვალსაცემი იყო ყველა ამას აღნიშნავს მოსკოვში ჩატარებული აღლუმი, რომელიც დიდი მოლოდინების მიუხედავად, რომ რიტორიკის დონეზე მაინც ექნებოდა რუსეთს რაღაცა გარდატეხის შეტანის ცვლილება ამ კონფლიქტში, საერთოდ უღიმღამოდ უფერულად და სამარცხვინოდ ჩაიარა. გასაგები არის, რომ ამ ფონზე მისი
მოკავშირე მისი იდეოლოგიური გავლენის წარმომადგენლები თუ პირდაპირ მათი სპეცსამსახურის ქსელების წარმომადგენლები სამიზნე ქვეყნებში და ერთ-ერთი ქვეყანა რა თქმა უნდა დიდი ხანია ტრადიციულად ჩვენ ვართ აქვთ უკვე ეს განწირული აქტიურობის ფაზა როდესაც მათ მაქსიმალურად უნდა სცადონ მობილიზება რომ რაღაცნაირად დადებითი ტენდენციისკენ შეაბრუნონ პროცესები რუსეთის სასარგებლოდ და გასაგები არის რომ ეს ორივე ფაქტორი მოქმედებს რომ დღეს უკვე სულ სხვა განზომილებაში აღვექვამთ ეს კომუნისტური პროსაბჭოთა პრორუსული ჯგუფების აქტიურობას და მათ რიტორიკას მოქალაქეთა დიდი უმრავლესობისთვის გასაგებია უკვე რა მიზანს ემსახურებიან ისინი ეს რაღაცნაირად მოფერების დაყვავების გულუფხილო ტოლერანტობის ფაზა რომ ეს აზრთა მრავალფეროვნება არის ეს კონკრეტული ადამიანების პოზიცია არის ეს უკვე გასაგები არის რომ ნაკლებად შეეფერება რეალობას ჩვენ ნამდვილად საქმე გვაქვს კონკრეტული აგრესიული არახუმანური საბჭოური და ნაცისტური ტოტალიტარიზმის მემკვიდრე ჰიბრიდი სახელმწიფოს იდეოლოგიის მოსამსახურეების და მისი აგრესიული მიზნების ადგილობრივ აქტორებთან, რომლებიც სხვადასხვა ფორმით თავის საქმეს აასრულებენ. ირაკლი, მე ოდნავ მოგვიანებით ისევ დაუბრუნდები თავისუფლების ქარტიის თემას და იმას თუ რატომ არის და რატომ გამოდის ისევ მსგავს აქციებზე საბჭოთა სიმბოლიკა. მანამდე მინდა კითხო იმ ასე ვთქვათ აზრთა სხვადასხვაობის შესახებ, რომელიც დღის განმავლობაში არაერთ სხვადასხვა ჯგუფში ვნახე სოციალურ ქსელებში. კონკრეტულად მოქალაქეები სვამენ კითხვას იმასთან დაკავშირებით თუ რატომ აღნიშნავს ოკუპირებული ქვეყანა დღევანდელ დღეს და უნდა აღინიშნებოდეს თუ არა და ბოლოს და ბოლოს რას აღნიშნავთ. მე დაგისვამ ამ კითხვას როგორც საბჭოთა წარსულის მკვლევარს რეალურად რატომ უნდა აღნიშნოს ქვეყანამ რომელიც არის ოკუპირებული რუსეთის მხრიდან 9 მაისი. ნაციზმზე გამარჯვების დღე რა თქმა უნდა აღნიშნოთ ერთად დასავლურ სამყაროსთან და უნდა აღნიშნოთ იმ დღეს, როდესაც რეალურად ნაცისტურმა გერმანიამ ხელი მოაწერა რუსულ კაპიტულაციას მოკავშირეთა წინაშე, ანუ ომში გამარჯვებულ მოკავშირეთა სახელმწიფოების, დიდი ბრიტანეთის, ამერიკული შეერთებული შტატების, საფრანგეთის და საბჭოთა კავშირის სრულუფლებიან წარმომადგენლებთან ეს მოხდა 7 მაისის განმავლობაში, 8 მაისს შევიდა ეს აქტი ძალაში, მაგრამ აი დღევანდელი განზომილების რა თქმა უნდა განსაკუთრებით როდესაც უკვე ცხადია თუ რას წარმოადგენს დღევანდელი რუსეთი და როგორი პირდაპირ სამართალ მემკვიდრეა ეს საბჭოური ტოტალიტარიზმის და მასთან ერთად არ უნდა ვიყოთ ამ დღის აღნიშვნაში, არაფრით დიდად მასთან სხვადასხვაობას რთულია იწოდეს ის, რომ სტალინის მიერ ექსკლუზიურად ცალკე გამიჯნისთვის, ანუ ამ საერთო გამარჯვებიდან საკუთარ თავზე მიწერისთვის დაწესებულ დღეს 9 მაისს, როდესაც მათ დამატებით კიდევ ცალკე უშუალოდ საბჭოთა კავშირის წინაშე კაპიტულაციაზე მოაწერინეს დამარცხებულ გერმანელებს ხელი და მერე აქციეს ეს დიდი სამამულო ომის მითოლოგიის ნაწილად და აი ამ პროპაგანდისტული ჩარჩოს ნაწილად, რატომ უნდა რჩებოდეთ ჩვენ რუსეთთან ერთად აი ამ ნარატივში შეიძლება ითქვას ამ ვერსიაში რატომ დავრჩებოდეთ ისტორიის, როცა რეალურად ჩვენ ხედავთ გაგრძელებას იმ დაუსრულებელი პრობლემის, რაც ჩანდა თუნდაც ნაციზმის დამარცხების მომენტში, როდესაც არანაკლები პოროტება რაღაცა თვალსაზრისით მასზე უარესიც კი თავისი ხანგრძლივობით, თავისი მსხვერპლის მასშტაბით, საბჭოური ტოტალიტარიზმი აღმოჩნდა გამარჯვებულთა ბანაკში, მიუხედავად იმისა, რომ მისი მოქალაქეთა დანაკარგის მასშტაბი აჭარბებდა ერთად აღებული ყველა მეომარ მხარის დანაკარგებს და მხოლოდ აი ამ ადამიანთა სიცოცხლის სრული უგულებელყოფის და სრული გახარჯვის ფონზე მიაღწია საბჭოეთმა შეიძლება ითქვას წარმატებას სამხედრო კუთხით, ანუ და შემდეგ ათწლეულების განმავლობაში ის განაგრძობდა თავისი ბოროტი ბუნების მანიფესტაციას როგორც შიგნით, ასევე გარეთ, გათავისუფლების მაგიერ ნაციზმისაგან
განადგურებული და გატანჯული ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები შემდგომი 40-45 წელი უკვე საბჭოური ტოტალიტარიზმის ქვეშ მოექცნენ და არანაკლები მასშტაბის დანაშაულებების და განადგურების მსხვერპლი გახდნენ და რადგანაც ეს ისევე როგორც ნაციზმი არ ყოფილა გასამართლებული და დაგმობილი და გათანაბრებული როგორც სოფლიო მასშტაბის ბოროტება შეიძლება ასე ითქვას დღეს ეს აძლევს ზუსტად სიცოცხლის უნარიანობას პუტინის რეჟიმს რომელიც დგას ამ მემკვიდრეობაზე იყენებს ამას ყოველდღიურად ქვეყნის შიგნით მასების მართვისთვის მათი გონების გამორიცხვისთვის ზომბირებისთვის და მათ ასე ვთქვათ დიდ აგრესიულ მანქანის ნაწილად გადაქცევაში და ფაქტობრივად მისთვის ეს არის მთავარი პროპაგანდისტული იარაღი, რომ ეს მეორე მსოფლიო ომის სამამულო ომად ფორმატში წარმოჩენა და ექსკლუზიურად საკუთარ თავზე მიწერა გამარჯვების და ყველა მოწინააღმდეგის ირგვლივ და მთელი სამყაროს რუსეთის გარდა მოწინააღმდეგის წარმოჩენა არის ეს ფორმულა, რასაც ისინი ეხმობიან პირდაპირ და ყველას ამოწყდებენ ნაცისტად, მათ შორის ებრაელებისაც კი, რაც ახლა ვნახეთ და უკვე იმდენად დაუფიქრებელი და იმდენად ასე ვთქვათ ამ სახელმწიფოს ბუნების მანიფესტაცია იყო, რომ მალევე მოუწიათ ფორმალურად ბოდიშის მოხდა, მაგრამ გასაგებია ეს არაფერს არ ცვლის. ანუ ისინი აი პირდაპირ კარგი მოწაფეები, მემკვიდრეები არიან ყველა ჯურის ტოტალიტარიზმის და ტოტალიტარული პრაქტიკის, იმიტომ რომ იდეოლოგიური ფორმულების გარდა ტოტალიტარული სისტემები წარმოადგენენ ერთმოცემულობას თავისი სისასტიკით, რეპრესიების მასშტაბით, რუტინული რეპრესიებით, ძალადობაზე დაფუძნებული კონტროლზე და მასობრივ განადგურებაზე დაფუძნებული სისტემაა ეს და აი ამ ლოგიკის მემკვიდრე სახელმწიფო დღეს უკვე აშანტაჟებს მთელ სამყაროს გამომდინარე იქედან, რომ მან შეინარჩუნა საბჭოური ტოტალიტარიზმის სამხედრო მანქანის მიერ შექმნილი ბირთვული არსენალი და დღეს ესღა დარჩა მას, რომ დააშინოს მთელი სამყარო და უკარნახოს თავის პირობები, თუმცა ხედავთ, რომ უკვე ესეც ნაკლებად გამოსდის თანამედროვე ვითარებაში და ანუ ეს არის უკვე მარტივი კითხვა, რომ ვისთან ვართ, რომელ მხარეს ვართ, ისტორიის, ღირებულებების და არჩევანის რომელ მხარეს ვართ. ვამაის, როდესაც ერთი დიდი ყველაზე მასშტაბური და ყველაზე არაადამიანური კატასტროფული რეჟიმის და ბოროტების დამარცხებას ეიმობს სამყარო თუ 9 მაისს, როდესაც ამ სისტემის მემკვიდრე, სულიერი მემკვიდრე შეიძლება ითქვას, მხოლოდ თვითონ იჩემებს ამ წყალებში გამარჯვებას და ფაქტობრივად იგივე მასშტაბის ძალადობას ახორციელებს დღეს ევროპის კონტინენტზე. მაგალითად ძალიან მარტივი უნდა იყოს ამაზე პასუხი და არანაირი ნიკიმოქება არ უნდა ჭირდებოდეს არც საზოგადოებას, არც სახელმწიფოს, რომ მარტივად თქვას, რომ 8 მაისი ისტორიულადაც და ღირებულებითაც ეს არის გამარჯვების დღე და არა 9 მაისი, რომელიც არის რუსული აგრესიული ტოტალიტარული რეჟიმის პროპაგანდის და თანამედროვე რუსეთის ანალოგიური იდეოლოგიის ერთ-ერთი ყველაზე მკაფიო სიმბოლო. დიახ, ირაკლი, იმედია რომ მე მაგალითად დღეს ძალიან ბევრი როგორც უკვე ვთქვი, აზრთა სხვადასხვაობა მოვისმინე ამასთან დაკავშირებით, იმედია რომ ის ადამიანები, ვისაც აინტერესებდა და ვინც გისმენენ, დაკმაყოფილდებიან ამ პასუხით, სრულიად გასაგება ჩამოაყალიბეთ მადლობა შენ ამისათვის და კიდევ ერთი ამჯერად უკვე ბოლოს შეკითხვა, წეგან საუბრობდით ჩვენ იმის შესახებ, უნდა იყოს თუ არა სიმბოლიკა, რა ძალავს ამ სიმბოლიკას, თავისუფლების ქარტია მინდა განუმარტოთ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს რას ნიშნავს ის და შემდეგ უკვე რომ მოკლედ შევაჯამოთ თუნდაც ის თუ რატომ ვერ სრულდება კანონი ჩვენს ქვეყანაში, კანონი რომელსაც ჩვენ თავისუფლების ქარტიის სახელით ვიცნობთ. Ну, ეს 2011 წელს შემუშავებული და მიღებული კანონი სხვადასხვა კომპონენტებს შეიცავდა ის ლუსტრაციის, ფსევდოლუსტრაციის შეიძლება ითქვას სამწუხაროდ ელემენტს, ტოტალიტარული რეჟიმების სიმბოლიკის მიმართ დამოკიდებულების მკაფიო გამოხატვას, ანუ რაც მათ აკრძალვაში გამოიხატა
განხატება საჯარო სივრცეში და სახელმწიფო უსაფრთხოების პოლიტიკის ელემენტებიც იყო გლობალური ტერორიზმის და ამ მსგავსი საფრთხეების მიმართ, რომელიც მერე ნაწილი დაიხვეწა, ნაწილი დაზუსტა, ნაწილი დაიბლოკა ამ კანონის 2012 წლის ხელისუფლების ცვლილებების შემდეგ, თუმცა ეს ელემენტი თითქმის უცვლელად შენარჩუნდა, რომ ტოტალიტარული რეჟიმების და იდეოლოგიების სიმბოლოები ნაცისტურის და საბჭოთა რუსული ტოტალიტარიზმის მათი გამოფენა საჯარო სივრცეში და გამოყენება არის აკრძალული და ისჯება კონკრეტული შესაბამისი ზომებით. აქ იგულისხმება ნაცისტური გერმანიის, ფაშისტური იტალიის და სხვა მოკავშირე რეჟიმების და იდეოლოგიების სიმბოლოები, იქნება სვასტიკა თუ დროშები თუ გერბი თუ სხვადასხვა განმასხვავებელი ნიშნები და ასევე მათი ლიდერების და დანაშაულების არქიტექტორების გამოსახულებები და ანალოგიურად იგივე კრიტერიუმები ვრცელდება საბჭოური ტოტალიტარიზმის, კომუნიზმის, არა მხოლოდ საბჭოეთის, სხვა კომუნისტური და დანაშაულებრივი რეჟიმების სიმბოლიკის მიმართაც. ანუ ეს რაც ჩვენ წინ ჯერზე ვისაუბრეთ და ეს კონტექსტი გავმარტეთ, რომ თანამედროვე დემოკრატიული და ჰუმანურ პრინციპებზე დაფუძნებული საზოგადოების და მოქალაქისთვის ორგანულად მიუღებელი უნდა იყოს ამ სახით გამოყენება აი ამ სიმბოლოების და გამოსახულებების, რაც გულისხმობს მათ განდიდებას, მათ წარმოჩენას როგორც ღირებულების, რომელიც ჩვენს პოზიციებს გამოხატავს. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ამ სიმბოლოების და გამოსახულებების ან თქვათ ნაშთების გამოყენება ყველანაირად არის აკრძალული, არა, საგანმანათლებლო და ისტორიულ კონტექსტში, რა თქმა უნდა, შესაძლებელი და აუცილებელი და საჭირო არის, რომ ვიცოდეთ ეს რას ნიშნავს და რასთან ასოცირდება. ოღონდ აი ამ კომპონენტში მოიკოჭრებს ჩვენი საზოგადოება, რომ საგანმანათლებლო რესურსები, დისკუსია, კვლევა, ანალიზი, რაც ამ რეჟიმებს და ამ რეჟიმების დანაშაულებებს და ამ სიმბოლიკას უკავშირდება, არ დგას სათანადო დონეზე, ამის გამო საზოგადოების ნაწილს უცხელად შეიძლება უჭირდეს იმისი გაცნობიერება, რომ რა პრობლემაა თუ კი მე სვასტიკას დავიხატავ, ან სვასტიკიანი დროშით გამოვალ, ან ანალოგიურად ნამგალი და ურო მექნება დროშაზე და ამითი ვივლი და მის მიმართ სიმპათიებს გამოხატავდე, როცა აი ამ პასუხისმგებლობის და დანაშაულზე ადეკვატური შეფასების და დაგმობის და გამიჯვნის და აი ამ კონსენსუსის, რაც მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ ცივილიზებულმა საზოგადოებამ და კაცობრიობამ მიაღწია, რომ არასოდეს ეს აღარ უნდა განმეორდეს, არასოდეს ნაციზმმა და ამ ტიპის ტოტალიტარიზმმა არ უნდა დააყენოს საფრთხის ქვეშ საერთო კაცობრიობის არსებობა. ანუ აი ეს ტვირთი და ეს პასუხისმგებლობა ინდივიდუალურ დონეზე უნდა კონდეს მოქალაქეებს. და ანუ ამასთან გვაქვს საქმე, უბრალოდ გასაგები არის, რომ არც თუ გამართულად მიდის ამ კანონის დაცვის ღონისძიებები. რეალურად არავინ არ იცის, რას წარმოადგენს ის ორგანო, რომელსაც რეაგირება უნდა ჰქონდეს მსგავსი სიმბოლოების მიმართ დამოკიდებულების ან ზომების გატარების კუთხით. კონკრეტული კომისია არსებობს უწყებათა შორის ქაღალდზე, მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლობის ჩართულობით, ოღონდ ვინ არიან და რას აკეთებენ და სპიკერების კუთხით ფაქტობრივად მე მგონი არავის არ უნახავს. ამავდროულად ეს არ ეხება მარტო რაღაცა დემონსტრაციებზე და მიტინგებზე და ესეთ შეკრებებზე ამ სიმბოლიკის გამოყენებას ან ყოველდღიურად საჯარო სივრცეში, ეს კანონი ფარავდა ასევე ძეგლებს და სხვადასხვა ობიექტებს, სადაც ეს სიმბოლიკა იყო ან თვითონ ამ სიმბოლიკას წარმოადგენდნენ. აქაც კომისიას შექმნის დღიდან და დღემდე უნდა ემუშავა, როგორც იტყვიან, პროაქტიურად. ანუ ის კი არ უნდა დალოდებოდა, რომ ვიღაცა გააპროტესტებდა, რომ აი აქ მაგალითად სტალინის ძეგლი დგას, იქ არ ვიცი ბერიას პორტრეტით გამოვიდა ვინმე თუ ჰიმლერის თუ ჰიტლერის, ხო და ამაზე მიიღეთ ზომა. თვითონ უნდა ჩაეტარებინა მუდმივი მონიტორინგი, სად რა სიმბოლოა ამ კუთხით. ეს ეხება არა მხოლოდ ფიზიკურ ფორმის მქონე ამ სიმბოლიკას და ამ ასე ვთქვათ
აქტორებს, არამედ სახელების დონეზედაც, თქვა ქუჩების სახელები, სოფლების სახელები, უბნების სახელები, საერთოდ გეოგრაფიული ობიექტების სახელები შეიძლება ზოგიერთ წვერვალსაც კი ქონდა ადრე და შეიძლება დღემდე აქ შერჩენილი, ან რომელიღაცა ვარსკვლავს მიანიჭეს საქართველოს ან საბჭოეთის ხაზით, ხო, ამ ლიდერების სახელი, ანუ ამისი მონიტორინგი უნდა ყოფილიყო და გადაწყვეტილება უნდა მიღებულიყო, რა თქმა უნდა, საზოგადოების ჩართულობით, რომ რას ვაკეთებთ, როგორ უმკლავდებით აი ამ კვალს. იყო ტენდენცია 2011-12 წლებში, რომ ყოველგვარი ამ მსჯელობის დისკუსიის და დიდი ფიქრის გარეშე მათი განადგურება დაიწყო, მოჭრა ფასადებიდან ამ გამოსახულების, ამ არქიტექტურული დეტალის ამოღება და მონგრევა უბრალოდ ან ძეგლის მოხსნა და განადგურება ან საერთოდ მოცილება საჯარო სივრციდან, თუმცა ნახეთ, რომ ეს კარგად გააზრებული და ეფექტიანი არ იყო, რამდენადაც ესეთი ფიზიკური მოსხობა კონტრპროდუქტიულია, როდესაც საზოგადოება ვერაცნობიერებს, რატო უნდა იყოს ეს სიმბოლოები მიუღებელი და ამავდროულად არის კითხვა, რომ რა უხოთ არქიტექტურულ ობიექტებს და მემკვიდრეობას, სადაც ეს სიმბოლოები ინტეგრირებული არის და მათი მოშორებით და განადგურებით საერთოდ იერსახეზიანდება და ასევე ჩვენ კარგავთ უკვე ამას როგორც კვალს ისტორიულ განზომილებაში, ხო? არაფერი არ გვჩება, რომელიც ამ წარსულის შესახებ რაღაცას ამბობს. და ანუ აქ ნაცვლად იმისა, რომ ყოფილიყო სტრატეგიებზე მსჯელობა, ყოფილიყო გადმოღება და გაზიარება ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის და პოსტსაბჭოთა ქვეყნების, რომლებიც დიდი ხანია დგანან ამ პრობლემის წინაშე და კონკრეტული მიდგომები შეიმუშავეს, რომ როგორ ასე ვთქვათ აღმოიფროს ეს პრობლემა, რა უნდა მოქმედოთ ამ ძეგლების მიმართ, ან თქვათ პირიქით, როგორ გამოვიყენოთ ეს კვალი და კი არ მოუსპოთ და გადავმალოთ და უბრალოდ წავშალოთ და გავაქროთ, არამედ გადავაქციოთ საგანმანათლებლურ რესურსად, ხო, ვაჩვენოთ ამის გამოყენებით, რომ რა იყო ტოტალიტარიზმის რეალური სახე, ამ მხრივ ფაქტობრივად თუ არ ჩავთვლით პროფესიული ჯგუფების, ისეთი ავტორების, როგორც ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც უახლესი ისტორიის კვლევაზე მუშაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სახელმწიფოს მხრიდან არ არის დიდი სურვილი, მოტივაცია და ენთუზიაზმი და რეალური ნაბიჯები დიდად არ გადადგმულა, რაც საბოლოოდ მთლიანი სფეროს პრობლემას აჩვენებს, რომ სახელმწიფოს არანაირი პოლიტიკა არ აქვს მეხსიერების სფეროში, მეხსიერების პოლიტიკა როგორც ასეთი არ არსებობს, რაც უკვე ძალიან კარგ პირობებს უქმნის აი ამ ხსენებულ ჯგუფებს, რომელსაც კაფეო ამოცანები აქვთ, რომ გამოიყენონ ეს საბჭოთა ნოსტალგია, სენტიმენტები, სტერეოტიპები, რაც განათლების პრობლემებიდან და აი ამ მეხსიერების პოლიტიკის ვაკუუმიდან გამომდინარეობს და ჩაჯდნენ რუსეთის რბილი ძალის და რუსეთის ჰიბრიდული ომის პროცესში მათი აგრესიული მიზნების აქ განხორციელების გასაადვილებლად. მაგალითად, როდესაც საუბრობდი იმის შესახებ, თუ რა უნდა აკეთოს კომისიამ, დიდი მონიტორინგი არ დასჭირდებოდა მას იმისათვის, რომ გაეგო ჩვენთან გორში ცენტრალურ ქუჩას ქვია, ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩას ქვია სტალინის სახელობის ქუჩა გვაქვს, უფრო კონკრეტულად ვიტყვი, რომელზეც უკვე წლებია სამოქალაქო აქტივისტები აქტიურად ითხოვენ, რომ შეეცვალოს სახელი, თუმცა ჯერჯერობით უშედეგოდ და უფრო მეტსაც ვიტყვი, ჩვენ არაერთხელ გვითქვია და გვისაუბრია ამ თემაზეც და არც ეს არ არის სიახლე, როგორც წესი მსგავსი ღონისძიებები ასე მთავრდება ხოლმე, დღესაც განაცხადი შედგა, რომლის საფუძველზეც სტალინის სკვერში შეკრებილი მოქალაქეები ითხოვდნენ სტალინის ძეგლის დაბრუნებას იმ ადგილას, სადაც ის იყო ადრე, ასევე გორის ცენტრალურ მოედანზე. ასე რომ ნამდვილად აქვს კომისიას საქმე, თან ძალიან ბევრი საქმე, მაგრამ არც ისე რთულად აღმოსაჩენია ის ყველაფერი, რაზეც საუბრობდით, უბრალოდ ისევ განათლების პრობლემასთან მივდივართ, რაც სულ უფრო მწვავედ დგას ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ. საბოლოო ჯამში პოლიტიკური ნების პრობლემასთან მივდივართ, იმიტომ რომ პოლიტიკური ნებიდან გამომდინარეობს იგივე განათლების სფეროში შესაბამისი პროცესის დაძვრა და კონკრეტულად ამ მიმართულებით რეალური ნაბიჯების გადადგმა, პოზიციის ჩვენება
ხდება და მკაფიო და ესეთი პრინციპული პოზიციის ჩვენება სახელმწიფოს მხრიდან, რაც დიდი ხანია რეალური პრობლემაა და ისე მივდივართ რეალურ ხის წესრიგამდე მმართველი პარტიის, რაც გამოიხატება დეკლარირებულად რუსეთის აღაღიზიანებაში, რეალურად რუსეთთან კოლაბორაციაში და აი გასაგები არის, რომ როცა უკრაინასთან ომის კონტექსტის უკვე როგორც ახალგაზრდობად გადაქცევას ვსაუბრობთ, ანუ როდესაც აქ ხდება ეს ტენდენცია, რომ კონკრეტული ჯგუფები ითხოვენ სტალინის ძეგლის დაბრუნებას თუ სახელის შენარჩუნებას, მარტივი არის გავიგოთ თუ რას ემსახურება ეს, როდესაც უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიაზე სწორედ რუსეთი აბრუნებს ლენინის ძეგლებს, ისევ საბჭოთა დროშებს გამოქნეს, ისევ საბჭოთა სახელებს ეძახის ამ დასახლებებს და გასაგები არის, რომ რა სცენარის ნაწილი არის ეს ცხადზე ცხადია უკვე ამ ომმა ყველაფერი ძალიან მკაფიოდ და ეჭვების გარეშე და აპელაციის გარეშე დააყენა თავის ადგილას, უბრალოდ აქ არის მარტივი ან ხედავთ ამას და მარტივად ვარქმევთ თავის სახელს, ან უბრალოდ ვაგრძელებთ საკუთარი თავის მოთხოვებას, ან ვტიფრათ მთელი საზოგადოების მოთხოვებას, რომ ეს არ არის რუსული სამყაროს და რუსული გავლენის და რუსული აგრესიული იმპერიალიზმის პოლიტიკის განხორციელების ინსტრუმენტი ჩვენს ქვეყნის შიგნით. დიდი მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ იმისათვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მე იმედი მაქვს რომ ის ახალგაზრდები რომლებიც გვიყურებენ დაფიქრდებიან და ზოგადად იმის იმედიც მაქვს რომ მათ უკვე აქვთ სწორი პოზიცია და ვფიქრობ რომ სწორედ ამ სწორი პოზიციისთვის და იმისთვისაც რომ ის განათლება რომელზეც ჩვენ საუბრობთ ხოლმე რომ არის ამ განათლების ნაკლებობა მცირე დროით, მაგრამ რაღაცნაირად ამ გადაცემებიდან იქნეს მიწოდებული ის საჭირო ინფორმაცია, რომლებიც აუცილებლად გამოადგება ჩვენს მომავალ თაობებს და ჩვენს ქვეყანას. მადლობა მინდა გითხრა იმისათვის, რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა და ესეთი სასიამოვნო ანალიზი გააკეთე იმ პროცესებისა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს და გემშვიდობები ნახვამდის. მადლობა და ნახვამდის.